მოგესალმებით. მიმდინარე წელს 190 წელი სრულდება საქართველოს ახალი ისტორიის ერთი გამორჩეული მოვლენიდან, რომელიც 1832 წლის სახელწოდებით არის ცნობილი. თავისი მიზანდასახულობით, მასშტაბურობითა და არსით 32 წლის შეთქმულება არის დამპყრობელთა წინააღმდეგ ქართველი ერის ბრძოლის გამორჩეული, შეიძლება ითქვას, მიჯნა, სანიშნოსვეტო თარიღი. ერთგვარი ტეხილიც, რომელთაც დასრულდა მე-19 საუკუნის პირველი მესამედი. ეს გახდა დრო, ალექსანდრე ორბელიანის სიტყვით თუ ვიტყვით, როდესაც ქართველ ერს დამბაჩაზე თავმიდებულს ეძინა. ანუ ეს იყო პერიოდი განწყვეტელი მღელვარების, ფოთვარების, შეთქმულებების, შეერაღებული აჯანყებების დამპყრობელთა წინააღმდეგ დაკარგულის დასაბრუნებლად, წართმეული თავისუფლების აღსადგენად, ქართული სახელმწიფოებრიობის გასაახლებლად. 32 წლის შეთქმულებაც რუსეთის იმპერიული ბატონობისაგან თავდაღწევის დიდ მიზანს ემსახურებოდა და მისმა მონაწილეებმა შეიძლება ითქვას, რომ თავისუფლებისათვის ბრძოლა ახალ სიმაღლეზე აიყვანეს. უნდა ითქვას, რომ 1832 წლის შეთქმულება მისი დამარცხებიდან დღემდე გასული თითქმის ორი საუკუნის განმავლობაში ყოველთვის ამგვარად არ ყოფილა შეფასებული. იყო პერიოდი, როდესაც ამ თემას საერთოდ ტაბუ ჰქონდა დადებული და თუ ვინმე გაბედავდა და მის შესახებ რაიმეს დაწერდა, აუცილებლად ნეგატიურ კონტექსტში. მოკლედ შევეხები საკითხს, თუ რით იყო განპირობებული ასეთი ცვალებადი მიმართება ხსენებული მოვლენისადმი, როდის და რა ითქმოდა მის შესახებ, როგორ ფასდებოდა სამშობლოს დასხნის მიზნით დარაზმული ჩვენი წინაპრების შემართება ისტორიოგრაფიასა და ლიტერატურათმცოდნეობაში. 1832 წლის შეთქმულებას მის თანამედროვეთაგან იდეოლოგიურად მცდარსა და მავნეს უწოდებდა პლატონ იოსელიანი. პლატონი არასაბუთებდა თავის მოსაზრებას, მაგრამ აი ეს შეფასება მისი დარჩა და ცნობილი გახლავთ. ერთ-ერთი პირველი, ვინც 32 წლის ჩვენთვის საინტერესო პოლიტიკური ფაქტი და მოვლენა დადებითად შეფასა, გახდა ილია ჭავჭავაძე. რომანტიკოსი ქართველი პოეტის ვახტანგ ორბელიანის შესახებ საუბრისას ილია მიუთითებდა: ვახტანგ ორბელიანის თანამოაზრეთა საზოგადოება იყო ბწყინვალე წრე გონება გახსნილ ყმაწვილკაცებისა და რომ ისინი იყვნენ უკეთესნი კაცნის სამშობლოს სიყვარულით თვალახილებული. ილია დადებითად მიიჩნევდა ამ პატრიოტი ახალგაზრდების ეროვნულ შემართებას, მაგრამ იმასაც უსვამდა ხაზს, რომ ეს მაშინდელი ყვაწვილკაცობისათვის თავმოსაწონებელი 1832 წელი შედეგის თვალსაზრისით უბედური წელიწადი იყო. მოვლენის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ილია უნდა ვივარაუდოთ, რომ უფრო მეც დაწერდა ალბათ ამ მოვლენის შესახებ და ალბათ საფუძვლისხო ანალიზსაც შემოგთავაზებდა, მაგრამ 32 წლის მოვლენიდან 4-5 ათეული წლის შემდგომაც კი ცენზურა ამის საფუძველს ნაკლებად იძლეოდა. 1904 წელს გამოქვეყნდა სტალინის ნაშრომი „როგორ ესმის სოციალ-დემოკრატიას ნაციონალური საკითხი“. მასში მე-19 საუკუნის პირველი მესამედის რუსეთის კოლონიური პრობლემებისაგან საქართველოს თავდაცვის მიზნით მოწყობილი აჯანყებები თუ შეთქმულებები შეფასებულია მხოლოდ როგორც მონარქიის აღდგენისათვის ქართველი არისტოკრატიის ბრძოლა. სტალინის აზრით, საქართველოს რუსეთთან შეერთების შემდეგ ქართულმა თავდაცვამ იგზნო, თუ რა საზარალო იყო მისთვის ძველი პრივილეგიებისა და ძლიერების დაკარგვა, რომლებიც მას ქართველი მეფეების დროს ჰქონდა. იუკადრისა უბრალო ქვეშევდომობა და მოინდომა საქართველოს განთავისუფლება ბრჭყალებშია ეს ჩასმული. ამით მას უნდოდა საქართველოს ესეთ ბრჭყალებშია სათავეში ქართველი მეფეები და თავდაზნაურობა დაეყენებინა და ამგვარად მათთვის გადაეცა ქართველი ხალხის ბედიღბალი. ეს იყო ფეოდალურ მონარქიული ნაციონალიზმი. ვერც ერთი შესამჩნევი კვალი ვერ დააჩნია ამ მოძრაობამ ქართველების ცხოვრებას. ვერც ერთი ფაქტით ვერ ისახელა მან თავი, თუ მხედველობაში არ მივიღებთ ქართველი თავდაცნაურობის ზოგიერთ შეთქმულებას რუსი მართველების წინააღმდეგ კავკასიაში. ამ თვალსაზრისიდან დიდად არსნოე ჟორდანიას დაახლოებით იმავე პერიოდში გამოთქმული შეხედულება განსხვავდებოდა.
ჯორდანიას თანახმადაც მას შემდეგ რაც საქართველოს რუსეთს შეუერთდა ნაციონალური მოძრაობა არაერთხელ ყოფილა მაგრამ ყოველთვის ეს იყო მოძრაობა ან თავადაზნაურობის ან ინტელიგენციის არასოდეს ხალხის კახეთის არეულობა შეთქულება მე 30 წლებში დოდაევი დამხანაგობა იყო საქმე თავადაზნაურობის და მისი მაშინდელი განათლებული შვილების ან კიდევ 1832 წლის შეთქულება წმინდა ინტელიგენტური საქმე იყო და საქართველოს რუსეთისგან ჩამოცილება არ ყოფილა რომელიმე წოდების რეალური მიდრეკილება 1905 წელს ჟურნალ მოამბეში გამოქვეყნდა კიტა აბაშიძის სტატია 1832 წლის შეთქულების შესახებ და მან ეს პრობლემა შეაფასა როგორც პოლიტიკური რომანტიზმი. აი რა წერდა კიტა აბაშიძე. ეს ამბავი თავგანწირულებისა წუთიერი იყო. სიზმარებ ჩქარა, ზღაპარსავით მალი, ოცნების შვილიშვილივით ჰაეროვანი. კიტაბაშიძის სიტყვებით პოლიტიკური რომანტიზმის წარმომადგენლები სუხდნენ სამშობლოს ბედზე და ესწრაფოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. თუმცა გადაჭარბებით აფასებდნენ საკუთარ შესაძლებლობებს. დარწმუნებული იყვნენ, რომ აჯანყების გზით მხოლოდ საკუთარ ძალებზე დაყრდნობით თავს დააღწევდნენ რუსეთის ბატონობას. რაც შეუძლებელი, აჯანყების დამარცხება კი გარდაუვალი იყო. მიუხედავად ამისა, კიტა აბაშიძისათვის შეთქმულება პროგრესულ მოვლენას წარმოადგენდა. 1911 წელს დაწერილ პუბლიკაციაში იგი ამ შეთქმულებას ჩვენი ახალი ისტორიის დასაწყისს უწოდებს, რაც რა თქმა უნდა მოვლენის პოზიტიურ შეფასებას ნიშნავს. პროფესორ ალექსანდრე ხახანაშვილს ეკუთვნის მოსაზრება, რომ 1932 წლის შეთქმულების მონაწილეთა როლი საქართველოს ისტორიულ განვითარებაში თავისი მნიშვნელობით უტოლდება დეკაბრისტების როლს რუსეთში. საინტერესოა ივანე ჯავახიშვილის დაკვირვებაცა და მოსაზრებაც. 1906 წელს მან რუსულ ენაზე გამოაქვეყნა ნარკვევი პოლიტიკური და სოციალური მოძრაობა მე-19 საუკუნის საქართველოში. მაშინ ჯერ კიდევ ახალგაზრდა მეცნიერი შეეხო 1932 წლის შეთქმულების თემასაც და ასეთი რამ დაწერა. ამჟამად დოკუმენტებზე დაყრდნობით დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეთქმულება ფალავანდობის გაცვლების გარეშეც წარუმატებელი იქნებოდა. იგი განწირული იყო, მაგრამ არა იმის გამო, თითქოს ქართულ საზოგადოებას აკლდა გაბოროტება და უკმაყოფილება რუსეთის დაწესებული რეჟიმის მიმართ. არამედ იმიტომ, რომ სწორედ იმჟამად იწყებოდა ქართულ გლეხობაში ძლიერი მღელვარება და იგი მხარს არ დაუჭერდა თავდაზნაურული წოდების აჯანყებას. ივან ჯავახიშვილის წარმოდგენით შეთქმულების ორგანიზატორი თავდაზნაურობა, რომ ჩაცნობოდა ქართულ გლეხთა მოძრაობას, აი მაშინ შეთქმულთა ჩანაფიქრი უფრო რეალურ ნიადაგს დაეფუძნებოდა, მაგრამ ასე არ მომხდარა. ასე რომ შეთქმულება ნაადრევად რომ წარ გამომჟღავნებულიყო, იგი მაინც განწირული იყო. რა შეიძლება არჩილ ჯორჯაძის თვალსაზრისით? ის შეთქმულებას ახასიათებდა როგორც აზროვნების დუალიზმს, ანუ ცნობიერების გაორებას და წერდა, რომ რუსეთის მართველობის დადებით შედეგებსაც ხედავდნენ შეთქმულების მონაწილენი და თან საქართველოს განთავისუფლებაზე ფიქრობდნენ. შეთქმულთა მთავარი ძალა და მთავარი იმედი იყო მათი სურვილი და მათი ოცნება, მაგრამ წარუმატებელი გამოდგა. მას შემდგომ, რაც საბჭოთა რეჟიმი დამყარდა და კომუნისტური მართველობა დამკვიდრდა ჩვენს ქვეყანაში, ინტერესი საისტორიო მეცნიერებისა 1932 წლის შეთქმულების მიმართ ერთბაშად უკანა პლანზე გადაიწია. თუმცა კომუნისტურმა იდეოლოგიამ და რეჟიმის სახურმა ისტორიკოსებმა თავისი განაჩენი გამოუტანეს ამ მოვლენას და ამ შეთქმულების შეფასებაში ისინი იმეორებდნენ აი ზეგანჩევს მიხსენებულ სტალინის შეფასებას, რომ ქართველ ეს რეაქციული მოძრაობა იყო და ქართულ თავადაზნაურობას სურდა ბაგრატიონების მონარქიის აღდგენა უცვლელად. ამ თვალსაზრისით ფილიპე მახარაძე, გიორგი ხაჭაპურიძე და სხვები ამკვიდრებდნენ. აქვე შეიძლება ორი სხვა შემთხვევაც გავხსენოთ, როდესაც 1932 წლის შეთქმულება არც თუ სახარბიელო კონტექსტში კონსტანტინე გამსახურდიამ და გალაქტიონ ტაბიძემ მოიხსენიეს. 1931 წლის მაისში გაზეთ სოციალ ფედერალში
კონსტანტინე გამსახურდიამ გამოაქვეყნა მიმართვა ქართველი ერისადმი. ტექსტი მოკლედაა მიმოხილული 19 საუკუნის ქართული სინამდვილე და ნათქვამია შემდეგი. მე-30 წლებში იწყება ქართული ახალი პატრიოტიზმი, რომელიც ისეთივე მჩატე იყო პოლიტიკაში, როგორც ჩვენი თავადაზნაურობა ქეიფში. ამ პატრიოტიზმმა თავისი არსებობის უდღეური დეკლარაცია 1832 წლის აჯანყებით გამოხატა. ანუ კონსტანტინე გამსახურდიასთვის 32 წლის შეთქმულება იყო უდღეური დეკლარაცია. ალს გალაქტიონ ტაბიძე ყოფილა მაღალი აზრისა ამ შეთქმულების თაობაზე, რისი დასტურიც გახლავთ მისი ერთი პუბლიკაცია და შემდგომ ლექსი, რომელშიც ის აზრია გატარებული, რომ ეს შეთქმულება იყო ფერფთალი შეთქმულება და რომ თითქოს პოეზიას უფრო მეტი როლი ჰქონდა და პოეზია უფრო მეტად აკრთობდა იმპერიის რეჟიმსა და ჯალათებს, ვინემ ფერფთალი შეთქმულება აჯანყებისათვის. საბჭოთა პერიოდში 1832 წლის შეთქმულების თემას ერთ-ერთი პირველი შეეხო საქართველოში მოღვაწე, ცნობილი რუსი არქივცოდნე და ისტორიკოსი მიხეილ პოლიევკტოვი. მან 1827 წელს დაბეჭდა საარქივო მასალები 32 წლის შეთქმულების ისტორიისათვის და აი აქ პატარა შესავალი წარმოყარა, სადაც წერდა, რომ თავისი გარეგანი ფორმების მიხედვითაც კი 32 წლის შეთქმულება გვაგონებს იმ ნაციონალურ გამათავისუფლებელ მოძრაობებს, რომლებითაც ასე მდიდარი იყო იმავე ეპოქის ევროპული ქვეყნების ისტორია. 1925 წელს გამოქვეყნდა პროფესორ გიორგი გოზალიშვილის ნაშრომი 32 წლის შეთქმულების თაობაზე, ეს ხო მასალების პირველი ტომი, რომელსაც უძღვის ძალიან სოლიდური და საყურადღებო შესავალი ნარკვევის სახით. გოზალიშვილი წერდა, რომ ეს იყო პირველი, უბრალოდ გოზალიშვილის ნაშრომი გახდა პირველი საფუძვლიანი ცდა იმ თვალსაზრისის დასაბუთებისა, რომელიც უარყოფდა შეთქმულების რეაქციულ ხასიათს და განიხილავდა მას, როგორც პროგრესულ გამათავისუფლებელი რიგის მოვლენას. ქართველ ისტორიკოსთაგან ერთ-ერთმა პირველმა მსგავსი თვალსაზრისით მოგვიანებით აკაკი სურგულაძე დაასაბუთა. მან შეთქმულება ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობის პირველ ეტაპად მიიჩნია, რომელიც ქართული ისტორიული ცხოვრების ჩარლს უკან კი არა, წინ ეწეოდა, ამზადებდა ნიადაგს ერის სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში ევროპული ყაიდის გარდაქმნისათვის. შეთქმულებამ დამარცხების მიუხედავად ქართული ეროვნული ცხოვრების ხსნურში ჩადო გამათავისუფლებელი ბრძოლის თესლი, რომელიც 60-70-იან წლებში გაღვივდა. აქვე უნდა ითქვას, რომ კვლევა იძულებული იყო რეჟიმისათვის გარკვეული ხარკის გადაეხადა და შეთქმულების მონაწილეები დაედანაშაულებინა სოციალურ კონსერვატიზმში, ანუ კლასობრივ შეზღუდულობაში. ის წერდა, რომ ბატონყმურ ურთიერთობაში ისინი, ანუ შეთქმულების მონაწილეები, არსებით ცვლილებას არ ითვალისწინებდნენ, პირიქით ცდილობდნენ უკვე შერყეული ურთიერთობის განმტკიცებას. ეს იყო 1832 წლის შეთქმულების ყველაზე სუსტი მხარე. აქ იჩენდა თავს მათი კლასობრივი მწავლსი, მათი შეზღუდულობა, მათი სოციალური და პოლიტიკური რომანტიზმიც. მერე, როდესაც საბჭოთა კავშირის დაშლის დრო და გაგრძელებული პერესტროიკის პერიოდი დაიწყო, აკაკი სურგულაძე და სხვებაც უკვე თავისუფალი აზრის გამოთქმის პირობებში შეძლეს თავიანთი შეხედულებები უფრო მკაფიოდ ჩამოეყალიბებინათ. მაგალითად, ბატონმა აკაკიმ ასეთ დასკვნა შემოგვთავაზა, რომ 1832 წლის შეთქმულება ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენაა მე-19 საუკუნის პირველ ნახევრის ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობაში, რომ იგი წარმოადგენდა საქართველოს პროგრესული ძალების ორგანიზებულ ცდას ქართული სახელმწიფოებრიობის აღდგენისათვის. ახლა ნახოთ, რა ვითარება იყო ამ ხრივ ქართულ ემიგრაციაში და როგორ აფასებდნენ ჩვენი თანამემამულენი უცხოეთში აი ამ მოვლენას. საფრანგეთში ყოფმა ქართულმა ემიგრაციამ, განსხვავებით ქართული სინამდვილისაგან, 1922 წელს აღნიშნა ამ შეთქმულების 100 წლისთავი. ამ ისტორიულ თარიღს პარიზში გამავალმა ჟურნალმა „კავკასიონმა“ საგანგებო ნომერი მიუძღვნა. მასში მხატვრული ლიტერატურული ტექსტების გარდა რამდენიმე საინტერესო ნარკვევიც არის ისტორიულ ხასიათსა
დაბეჭდილი, რომელთა ავტორები არიან რაფიელ ივანიცკი, ინგილო, ისიდორე მაწკავა და სხვები. ამ პუბლიკაციებში გატარებული აზრი, რომ ეს მოვლენა ისტორიაში უნდა შევიდეს როგორც უფლება აყრილი აღშფოთებული ერის გმირული და რომანტიული თავგანწირვა. საინტერესო მოსაზრებები აქვს გამოთქმული 32 წლის შეთქმულების შესახებ ქართველ ემიგრანტ სხვა მკვლევარებსაც, მაგალითად ალექსანდრე მანუელიშვილს, თამარ პაპავასა და ვიქტორ ნოზაძეს. ოღონდ ერთია, რომ აი ამ პუბლიკაციებში ჭარბობს პატრიოტული ზნობა და ემოცია, ვიდრე მეცნიერული არგუმენტაცია და ამას აქვს თავისი ახსნა. ქართული ემიგრაცია და განსაკუთრებით მისი პოლიტიკური ნაწილი იბრძოდა დაკარგული თავისუფლებისა და სახელმწიფოებრიობის აღსადგენად. ანუ იმავე მიზნისთვის, რაც 32 წლის შეთქმულების მონაწილეებს ამოძრავებდათ. ამიტომ აი ეს შეთქმულების მონაწილენი და მათი მესვეურები ქართულ პოლიტიკურ ემიგრაციას მაგალითად მიაჩნდათ, ვთქვათ, სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლის საქმეში და გამართლებულად თვლიდნენ ამ მოძრაობას. კიდევ ერთი, ისიდორე მანწკავამ გამოაქვეყნა ძალიან საყურადღებო წიგნი სახელწოდებით „ქართული აზროვნების განვითარება მე-19 საუკუნეში“ და აქ იგი საკითხს ფსიქოლოგიური თვალსაზრისითაც შეეხო. მისი სიტყვით, ყველაზე მძიმე შეთქმულთათვის ის იყო, რომ მათ სახელოვანი სიკვდილიც ვერ მოახერხეს. მოსაქნევად მომზადებული ხმალი მოქნევამდე გადატყდა. მებრძოლისათვის მარცხი ყოველგვარ დამარცხებაზე სასტიკია. სწორედ ეს სასტიკი ბედი ხვდათ წილად ჩვენ შეთქმულებს და სამარადისო ჩთილი დადაღა მათი სახეებიო. მართლაც ეს თვალსაზრისი სწორი გახლავთ და უნდა ითქვა დავზენაქვე, რომ ეს თემა კიდე უფრო გაშალა და საინტერესოდ შეისწავლა ქართული ლიტერატურის ცნობილმა მკვლევარმა და კრიტიკოსმა გურამ ასათიანმა. 1932 წლის შეთქმულების მისი სიტყვებით დამარცხებას მოყვა ადამიანთა ცნობიერების, წარმოდგენების, განწყობილებების უღრმესი გარდატეხა, რაც ათეული წლების მანძილზე წარუხოცელ დაღადგა ხვა ეროვნულ თვითშეგნებას. უდა ეს მართლაც ასე გახლდათ. კარგა ხნის განმავლობაში ამის შემდგომ ეროვნულ მოძრაობის აი ამ მნიშვნელოვანი მოვლენის თაობაზე ჩვენში აღარაფერი დაწერილა. 2013 წელს გამოქვეყნდა პროფესორ დიმიტრი შველიძის სტატია 1832 წლის შეთქმულებითი მოძრაობა და არაშეთქმულება. იმავე წელს მკვლევარმა ეს ნაშრომი ცალკე ბროშურადაც გამოსცა. ბატონ დიმიტრი გამოთქვამს ას, რომ ტერმინი შეთქმულება რამდენადმე აკმინებს 19 საუკუნის პირველი მესამედი საქართველოს ისტორიის ამ გამორჩეული მოვლენის მნიშვნელობას და გამართლებული იქნება თუ მას ამერიდან მაინც უწოდებთ 1832 წლის შეთქმულებით მოძრაობას. ამ მოვლენისათვის მოძრაობა სხვა არაერთ წინამორბედ ავტორსაც უწოდებია, მაგრამ რატომღაც სახელწოდებად ჩვენში დარჩა და დამკვიდრდა შეთქმულება. ეს ალბათ იმითაც უნდა აიხსნას, რომ გარდა ტრადიციის ძალისა, სასკოლო და სტუდენტთათვის განკუთვნილ სახელმძღვანელოებშიც ამ დასახელებით იყო შესული და დღემდე ასე არის. თუმცა მე ვიზიარებ დიმიტრი შველიძის ასს, რომ ეს მართლაც რიგით შეთქმულებაზე მეტი იყო, თუმცა მარცხით დასრულდა. ცნობილია, რომ რუსეთის ხელისუფლებამ სხვადასხვა მიზეზთა გამო განგებ დამალა 32 წლის აი ამ ისტორიული მოვლენის ნამდვილი არსი და იგი არ გამოაცხადა პოლიტიკური ხასიათის გამოსვლად და მხოლოდ რამდენიმე თავადისა და აზნაურის ბოროტ განზრახვად მონათლა. ოფიციალური სახელდებული, ოფიციალურად სახელდებული დელა აგრუზინსკამ საგვარი სინამდვილეში იყო ფართო საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოძრაობა, რომლის მიზანს დაკარგული სახელმწიფოებრიობის აღდგენა წარმოადგენდა. ოღონდ არა ქართლ-კახეთის ან იმერეთის, არამედ ერთიანი და მთლიანი საქართველოს მასშტაბით. მიუხედავად იმისა, რომ შეთქმულებმა დასახულ მიზანს ვერ მიაღწიეს, მათი გამოსვლა ჩვენი წარსულის ერთ-ერთ გამოკვეთილ ნიშანს ვეტად რჩება. 32-მა წელმა მკვიდრი ნიადაგი შეუმზადა საქართველოს ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ახალ ეტაპს, რომლის მედროშეობა თერგდალეულებმა იტვირთეს და აი სწორედ ამაშია ამ მოვლენის ისტორიული მნიშვნელობა. ეხლა თვალი გადავავლოთ
19 საუკუნის 20-იანი წლების, ანუ იმ პერიოდის საერთაშორისო ვითარებას, როდესაც 1848 წლის შეთქმულება ისახებოდა და მწიფდებოდა. ცნობილია, რომ ნაპოლეონის დამარცხების შემდგომ ავსტრიის იმპერიის დედაქალაქში, ვენაში, ჩატარდა ევროპის სახელმწიფოთა წარმომადგენლების კონფერენცია. მთავარი სიტყვა აქ გამარჯვებულ ქვეყნებს, რუსეთს, დიდ ბრიტანეთს, პრუსიასა და ავსტრიას ეკუთვნოდათ. მათ სურდათ მიღწეული შედეგების ხელშეკრულებებით განმტკიცება და საერთაშორისო ურთიერთობების ახალი მოდელის დაწესება. რუსეთისათვის კონგრესი ძალიან მნიშვნელოვანი გამოდგა იმით, რომ მან ახალი ტერიტორიული შენაძენიც მიიღო ვარშავის სახელმწიფოს სახით, მაგრამ გარდა ამისა, იმპერატორ ალექსანდრე პირველის ინიციატივით რუსეთის, ავსტრია-უნგრეთისა და პრუსიის შემადგენლობით ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული საღვთო კავშირი, რომლის ხელმძღვანელობა რუსეთის იმპერატორს დაეკისრა. ეს გაერთიანება იყო ევროპის მონარქთა კავშირი რევოლუციებისა და ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის წინააღმდეგ და იგი მიზნად ისახავდა ვენის კონგრესის გადაწყვეტილებათა შესრულების უზრუნველყოფას. ნიკოლოზ პირველის მმართველობის დროიდან 1825-45 წლები გახლავთ, რუსეთი ევროპის ჟანდარმადაც მოგვევლინა. ეს ხატოვანი მეტსახელი რუსეთ შეერქვა იმ პოლიტიკის გამო, რომელსაც ნიკოლოზ პირველი ატარებდა ევროპის ქვეყნებში თავისუფალი აზრისა თუ თავისუფლებისათვის წამოწყებული ყოველგვარი მოძრაობის წინააღმდეგ. ნიკოლოზ პირველს ეკუთვნის ფრაზა: რუსეთი არ არის ინდუსტრიული, აგრარული ან სავაჭრო ქვეყანა. რუსეთი არის სამხედრო დერჟავა და მისი მიზანია იყოს საფრთხე დანარჩენი მსოფლიოსათვის. თუ თვალს გავადევნებთ რუსეთის შემდგომ ისტორიას, ამ სიტყვების ჭეშმარიტებაში ეჭვი არ შეგვეპარება და მით უმეტეს ამჟამად უკრაინაში მიმდინარე ომისა და რუსეთის აგრესიის ფონზე. რუსეთი დღესაც საფრთხედ რჩება. ნიკოლოზ პირველი ხშირად იმეორებდა ასევე, რომ რევოლუცია, თუმცა რუსეთის ზღურბზია, მაგრამ იგი ვერ გადმოლახავს ქვეყნის საზღვრებს, ვიდრე პირში სული მიდგასო. მაგრამ ვერ შეძლო მან შეეკავებინა თავისუფალი აზრი. რუსეთი ამ დროისათვის გარეგნულად მართლაც უძლიერეს იმპერიად რჩებოდა. ჯერ კიდევ არ ჩამკრალი ყოლდა 1812 წლის დიდება, მაგრამ რეალურად ეს ქვეყანა კოლოსალურად ჩამორჩა ევროპას, სადაც ახალი აღმოჩენები, ფეოდალური ურთიერთობის ლიკვიდაცია, ეკონომიკის წინსვლა, მეცნიერებისა და ტექნიკის განვითარება აღინიშნა. რუსეთი კი თავის ადგილზე რჩებოდა, ძველ ადგილს კეპნიდა კვლავ. მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია რუსეთისათვის, რომ მნიშვნელოვნად გაეძლიერებინა თავისი პოზიციები აღმოსავლეთის მიმართულებით. 19 საუკუნის პირველ მესამედში მან რამდენჯერმე დაამარცხა ირანისა და ოსმალეთის და მათთვის წართმეული ტერიტორიების ხარჯზე სამფლობელოს გაიფართოვა და სამხრეთ კავკასიაში პოზიციები მნიშვნელოვნად განიმტკიცა. გარდა ამისა, რუსეთს ამ დროისათვის უკვე ჩრდილოეთ კავკასიაში წამოწყებული ჰქონდა დიდი ომი მთიანეთის დასაპყრობად. განსახილველი პერიოდი ევროპაში განმათავისუფლებელი მოძრაობის გაძლიერებითაც აღინიშნა. მხედველობაში მაქვს საბერძნეთის აჯანყება ოსმალეთის წინააღმდეგ 1821-22 წლებში, ასევე საფრანგეთის რევოლუცია 1830 წლის ივლისში. რაც შეეხება საკუთრივ რუსეთის იმპერიას, 1825 წელს რუსეთში დეკაბრისტების ცნობილმა აჯანყებამ იფეთქა. ხელისუფლებამ მისი ლიკვიდაცია მოახერხა, მაგრამ აჯანყებამ დიდწილად განსაზღვრა ქვეყნის შიგნით დამკვიდრებული ახალი საზოგადოებრივი პოლიტიკური ატმოსფერო. მაგალითად, გაძლიერდა პოლიტიკური პოლიცია, დაარსდა მისი იმპერატორობითი უდიდებულესობის კანცელარიის მესამე განყოფილება, შეიქმნა ჟანდარმთა კორპუსი, გამოიცა ახალი ძალიან ძიმე საცენზურო წესდება და სხვა. მაგრამ 1830-31 წლებში ასევე დიდი აჯანყება მოეწყო რუსეთის იმპერიის მიერ ინკორპორირებულ პოლონეთის სამეფოშიც, ისტორიული რეჩპოსპოლიტის აღდგენის მიზნით. აი სწორედ ამ პერიოდს ემთხვევა 1832 წლის მოძრაობა, რომლის საწყისები რუსეთში გაწვეულ თუ გადასახლებულ ქართველ ბატონიშვილთა ოჯახებში ჩაისახა. ბატონიშვილთა ერთი ნაწილი შეეგუა თითქოს ბედს და ჩადგა იმპერიის სამსახურში, მაგრამ მათ შორის იყვნენ ისეთებიც, რომლებიც კვლავ რჩებოდნენ სამშობლოზე, მეოცნებებად ფიქრობდნენ მუდამ და პრაქტიკული მოქმედების გზებსაც დაეძებდნენ
დაკარგული სახსადგენად. ასეთა შორის იყვნენ ფარნაოზ ერეკლესზე, ოქროპირ გიორგიძე და დიმიტრი იულონიძე ბაგრატიონები. მათ ოჯახებში ხშირად ჩადიოდნენ ხოლმე რუსეთის იმპერიაში სასწავლებლად თუ სამხედრო სამსახურში მყოფი ქართველი თავადაზნაურობის წარმომადგენლები და აი ეს შეხვედრები და საუბრები სწორედ სამშობლოს თემაზე, მის თავისუფლებისათვის სამზადის საკითხებზე დიალოგში მიდიოდა ხოლმე. ეს ადამიანები და სწორედ მათზე აქვს ილია ჭავჭავაძის ნათქვამი, რომ ეს იყო ბწკინვალე წრე გონებრ გახსნილ ყმაწვილ კაცობისაო. ისინი კარგად იცნობდნენ თანადროულ ეპოქის იდეებს. ინტერესებს ადევნებდნენ თვალყურს სოციალურ-პოლიტიკურ პროცესებს, საერთაშორისო ვითარებას. ეცნობოდნენ და ითვისებდნენ დასავლეთის განმანათლებლურ შეხედულებებს, თავისუფლებისათვის ბრძოლის ევროპულ თუ რუსულ გამოცდილებას. სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის თავგანწირვის ქართულ ტრადიციასთან ერთად უნდა ვთქვათ, რომ 32 წლის შეთქულება სწორედ ხსენებულ წანამძღვრებს დაეფუძნა. 1832 წლის შეთქმულება 19 საუკუნის პირველი ოცწლეულის სახალხო აჯანყებებთან შედარებით იყო ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის გაცილებით მაღალი საფეხური. ხსენებულ აჯანყებებში განცდილმა მარცხმა ქართველი პატრიოტები დაარწმუნა, რომ საჭირო იყო ბრძოლის სხვა ფორმებისა და საშუალებების ძიება, ტაქტიკის შეცვლა. რუსეთის კოლონიური უღლისაგან თავდასახსნელად შეთქმულები წარსებითად იარაღით ხელში გამოსვლისათვის ემზადებოდნენ, მაგრამ მინდა ვკაფიოთ თქვა, რომ ეს იყო გარკვეულ პროგრამაზე დამყარებული, დაგეგმილი, ორგანიზებული და მიზანმიმართული მოქმედებით და რომელიც ქართული სახელმწიფოებრიობის განახლებას ითვალისწინებდა. შეთქმულების მონაწილეებმა დაზიეს სტიქიურ ამბოხებათა სულისკვეთება, მათი სააზროვნო მასშტაბი გაცდა საქართველოს ცალკეულ კუთხეთა ლოკალურ ფარგლებს და ამაღლდა ზოგად ეროვნული დამოუკიდებელი სახელმწიფოს აღდგენის იდეამდე. შეთქმულთა პირველი ჯგუფი 1825 წელს პეტერბურგში დიმიტრი ბატონიშვილის თაოსნობით ჩამოყალიბდა. მისი წევრები იყვნენ დიმიტრი და ვახტანგ ორბელიანები, გიორგი დიმიტრი, ელიზბარ ელისთავები, ალექსანდრე ჩოლოყაშვილი, სოლომონ რაზმაძე და სხვები. მეორე ჯგუფს საფუძველი მოსკოვში ჩაეყარა ოქროპირ ბატონიშვილის თაოსნობით. მოსკოვის წრე აერთიანებდა გიორგი ელისთავს, დავით ორბელიანს, სოლომონ დოდაშვილსა და სხვებს. მაგრამ აი ამ ხელმძღვანელებმა აუცილებლად მიიჩნიეს, რომ შეთქმულთა ძირითადი ბირთვი უნდა საქართველოში გადმოსულიყო. სხვანაირად ისინი მოძრაობის გაშლას ვერ შეძლებდნენ და ამ მიზნით მათლაც სამშობლოში თანამდებობით ჩამოდიან სოლომონ დოდაშვილი, ფილადელფოს კიკნაძე, ოქროპირ ბატონიშვილი, ელიზბარ ელისთავი და ისინი თავიანთ ირგვლივ იყრებენ თანამოაზრეებს. თბილისში შეთქმულებს შეუერთდნენ ალექსანდრე ორბელიანი, ალექსანდრე ჭავჭავაძე, გრიგოლ ორბელიანი, დიმიტრი ყიფიანი და სხვები. საინტერესოა, რომ შეთქმულთა შორის იყვნენ ქალებიც. კერძოდ, ერეკლე მეორის ასული თეკლე ბატონიშვილი, იულონ ერეკლეზის ასული თამარ ბატონიშვილი, ალექსანდრე ორბელიანის მეუღლე კატინგა და სხვები. მოძრაობის ფაქტობრივი ხელმძღვანელი ფაქტობრივად იყო აი სამი პიროვნება: ალექსანდრე ორბელიანი, ელიზბარ ელისთავი და სოლომონ დოდაშვილი. ალექსანდრე ორბელიანი გახლდათ თეკლე ბატონიშვილის ვაჟი და ერეკლე მეორის შვილიშვილი. მაგრამ მის ავტორიტეტს მხოლოდ მეფური წარმომავლობა არ განაპირობებდა. მამის, ვახტანგ ორბელიანისაგან განსხვავებით, რომელიც მორჩილად შეეგუა რუსულ რეჟიმს და კახეთის აჯანყების დროს რუსეთის ჯარის შემადგენლობაში მებრძოლი დაიღუპა, ალექსანდრე დაუპირისპირდა ჭაბუკობიდანვე თავის მოხეულ რეჟიმს და სამშობლოს განთავისუფლებისათვის ძალიან თვალსაჩინო მებრძოლად ჩამოყალიბდა. ის ამ დროს იყო თბილისის მაზრის თავადაზნაურთა წინამძღოლი. და საინტერესოა, რომ აი მთელი პოლიტიკური მოძრაობის ერთ-ერთი სულისჩამდგმელიც გახდა, მასთან იყრიდა თავს შეთქმულთა დამაკავშირებელი ძირითადი ქსელი. რაც შეეხება სოლომონ დოდაშვილს, მიუხედავად იმისა, რომ ის წარმოშობით, სოციალური წარმოშობით გლეხი იყო, მან თავის დროისათვის ჩინებული განათლება მიიღო და სახელიც გაითქვა პედაგოგიური თუ სამეცნიერო მოღვაწეობით. ცნობილია, რომ მან გაზეთ „თბილისის უწყებას“
უცხებას გვერდით დაარსა სალიტერატურო ჟურნალი, რომლის 5 ნომერი გამოიცა. სალიტერატურული ნაწილი თბილისის უცხებათანი ასე ერქვა მას და მიუხედავად ცენზურის არსებობისა, მაინც ხერხდებოდა, რომ აი ამ ჟურნალის ფურცლებზე გამოქვეყნებულიყო სტატიები ეროვნული მეტნაკლებად ეროვნული სულისკვეთების შემცველი. განათლების გავრცელების, ენის მოლაპარაკებების, ვთქვათ, საკითხებზე და სხვა. აი ეს სტატიები კითხველში მამული მსახურების და არსებული გამოდევებისადმი შეურიგებლობის სამშობლოს უკეთესი მერმისთვის თავდადების განწყობილებებს ქმნიდა. რაც შეეხება ელიზბარ ერისთავს, ის გახდა მებატონეთა იმ სახლის წარმომადგენელი, რომლის წინაპრები საოკუპაციო ხელისუფლების სამსახურში ადრევე ჩადგნენ და თანამემავლე მთიელთა, ასე ვთქვათ, აჯანყების ჩახშობაშიც მიიღეს მონაწილეობა. მაგრამ აი ესეთ ოჯახში აზრდილი თავადიშვილი განსხვავებით მამაპაპისაგან შეურიგებელ პროტესტანტად ჩამოყალიბდა. ბოლო ეტაპზე შეთქმულებისას სწორედ ელიზბარ ერისთავს დაეკისრა მართლობის მთელი სიმძიმე. საგულისხმოა, შეთქმულებს კავშირი ჰქონდათ დასავლეთ საქართველოს თავადაზნაურობის წარმომადგენლებთან, სამეგრელოსა და აფხაზეთის მთავართა მემკვიდრეებთან. ასევე თავისუფლებისათვის მებრძოლ ჩრდილოეთ კავკასიის მთიელებთან, სპარსეთის შაჰის კარზე მყოფ ალექსანდრე ბატონიშვილთან, პროგრესულ რუს მოხელეებთან, თბილისში საფრანგეთის საკონსულოსა თუ საქართველოში მყოფ პოლონელებთან. შეთქმულებს ცდილობდნენ, რომ თავიანთ რიგებში არ შეპარვოდათ კაცი ვნებულის ნემოშლილი, დადედლებული და დახლილი. ძალიან საინტერესოა, რომ კონსპირაცია იყო მათი ერთ-ერთი აუცილებელი, ასე ვთქვათ, საჭიროება და ამას მიმართავდნენ. ჰქონდათ საიდუმლო ანბანი, რომელიც ბერმა ფილადელფოს კიკნაძემ შეიმუშავა და მანვე შეადგინა ფარულ საზოგადოების წესდება აქტი გონიური, რომელიც ამ საზოგადოების წევრთა უფლებამოვლებებს განსაზღვრავდა. საგულისხმოა, რომ შეთქმულები ფიქრობდნენ საქართველოს განთავისუფლების მშვიდობიანი გზის შესახებას, თუმცა განიხილავდნენ შესაძლო ვარიანტებს და პარალელურად თადარიგს იჭერდნენ აჯანყებისათვის, შეერაღებული გამოსვლისათვის. განზრახული ჰქონდათ არამხოლოდ თავადაზნაურთა აჯანყება, არამედ მთელი საქართველოს ხალხის, ქუძე კაცის გამოყვანა. რეგულარული პოლკების ჩამოყალიბება, რომლებსაც გამოცდილი მეთაურები უხელმძღვანელებდნენ და სხვა. მაგრამ როგორც ხშირად ხდება ხოლმე, შეთქმულთა შორისაც არ იყო ასეთი ერთიანობა, განსაკუთრებით საქართველოს მომავალი სახელმწიფოებრივი მართლობის მოდელზე. ვერ შეეთანხმებინათ ქვეყნის მოწყობის აი სწორედ პოლიტიკური მოდელი და სისტემა. მსჯელობდნენ მონარქიის აღდგენაზე, რესპუბლიკის ნაირსახეობაზე, თუმცა უპირატესობას მაინც ანიჭებდნენ პარლამენტით, სეიმით შეზღუდულ მონარქიულ წყობილებას. უნდა ითქვას, რომ ერთგვარი უთანხმოების მიუხედავად, აი ეს დიდი ეროვნული სატკივარი საერთოდ დროშის ქვეშ რაზმავდა მონარქისაც, რესპუბლიკელსაც, სამეფო ოჯახის ძირძველთავადთა თუ ხელმოკლე აზნაურთა და გლეხთაწრის წარმომადგენლებს. საინტერესოა ისიც, რომ სახელმწიფოებრივი მართვაგამგეობის განახლებისა და გარდაქმნის იდეები ჯერ კიდევ მე-18 საუკუნის მეორე ნახევრის ქართველ მოაზროვნეებთან, იონე ბაგრატიონთან, ალექსანდრე ამინდახვართან ხვდება. მაგრამ შეთქმულთა შეხედულებებზე გავლენას ახდენდა ასევე თანადროული ფინეთის, პოლონეთისა თუ ზოგიერთი სხვა ქვეყნის გამოცდილებაც. საქართველოს უმაღლეს მართველობად შეთქმულებს ორპალატიანი ხელისუფლება წარმოედგინათ. ზედა პალატაში, ანუ სამმართველოში, მეფე და მინისტრები მოიაზრებოდნენ. ქვედა პალატა კი უნდა შეედგინა სამაზრო დეპუტატებს. მეფეთ ალექსანდრე ბატონიშვილის მოწვევას ვარაუდობდნენ. შერჩეული ყავდათ მინისტრობის კანდიდატებიც: ალექსანდრე ჭავჭავაძე სამხედრო მინისტრად, კონსტანტინე მუხრან-ბატონი იუსტიციის მინისტრად, ნიკოლოზ პალავანდიშვილი ფინანსთა მინისტრად, კონსტანტინე ბებუთაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრად, იაგორ ჭილაშვილი შინაგან საქმეთა მინისტრად. ჩვენ ადრე ვთქვით, მოვიხმეთ ილია ჭავჭავაძის ფრაზა, რომ შეთქმული იყვნენ უკეთესნი კაცნი სამშობლოს სიყვარულით თვალახილებულნი. აი უნდა დაბეჭდებით ითქვას, რომ მათ პატიოსნებასა და უანგარობაზე მეტყველებს ის ფაქტიც, რომ მოძრაობის არც ერთ ხელმძღვანელს მომავალი მთავრობის შემადგენლობაში
თავისთვის თანამდებობა არ დაუბევებია, რაც გამორჩეული გახლავთ ქართული ისტორიიდან ზოგადად. ქართულ პატრიოტთა ეროვნული ძალისხმევა უნისონში იყო იმხანად რუსეთსა თუ ევროპაში მიმდინარე ძაბ სოციალურ პოლიტიკურ მოვლენებთან, დაპყრობილ და ჩაგრულ ხალხთა გამათავისუფლებელ მოძრაობასთან. ის ხელს უწყობდა და აჩქარებდა საერთაშორისო რეაქციის შესუსტებას, რომლის ბურთს საბჭოთა კავშირი წარმოადგენდა. მიუხედავად იმისა, რომ შეთქმულებს ორგანიზაციული კავშირი არ ქონიათ არც პოლონელ და არც სხვა რომელიმე ქვეყნის ეროვნული თავისუფლებისათვის მებრძოლ ძალებთან, მათი დაპირისპირება ცარისთან ეხმიანებოდა და მხარს უბამდა ეპოქის საერთო მოთხოვნას და საკაცობრიო პროგრესულ იდეალებს. ცნობილია, რომ შეთქმულების მონაწილენი ხელს აყრილ დროს უწდიდნენ გამოსვლისათვის და ასეთად მიჩნეულ იქნა 1830-31 წლების პოლონეთის აჯანყება, როდესაც იმპერიის სამხედრო შენაერთები ვარშავისაკენ დაიძნენ. პოლონეთის წინააღმდეგ საბრძოლოდ გაიგზავნა საქართველოში მდგარი რუსი ჯარის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც მთავარმართებელი პასკევიჩი სარდლობდა. შეთქმულებს წარმატების იმედი გაუჩნდათ, მაგრამ მათი მოლოდინი არ გამართლდა. ამბოხებული პოლონელები დამარცხდნენ, რასაც შეთქმულთა ენთუზიაზმის დაცხრომა და მოძრაობის ერთგვარი მინელება მოჰყვა. მომდენო წლიდან შეთქმულთა საქმიანობა კვლავ გაცხოველდა. გახშირდა შეკრებები, რომლებიც ქალკეული შეთქმულთა ბინაზე ნადიმის სახით იმართებოდა და გაფართოვდა ფარულ საზოგადოების შემადგენლობა. აჯანყების დასაწყებად მარჯვე მომენტი წარმოშვა რუსეთის მდგომარეობის გართულებამ ჩრდილოეთ კავკასიაში და ახალი მთავარმართებლის როზენის გალაშქრებამ მთიელთა წინააღმდეგ. თუმცა გამოსვლის თარიღი, რომელიც თავდასხმათა საგუბერნიო ყრილობისათვის უნდა დაემთხვიათ, რამდენჯერმე გადაიდო. ბოლოს შეთანხმდნენ, რომ 20 დეკემბერს მოეწყობოდა გამოსვლა. შეიმუშავეს აჯანყების კონკრეტული გეგმა, პირველი ღამის განკარგულება. ეს დოკუმენტი თბილისში განლაგებულ სტრატეგიულ ობიექტებზე შეტევისა და გამოსვლის პერიოდში შეთქმულთა მოქმედების დეტალებს შეიცავდა. შეთქმულებს ეჭვია რეპარებოდათ, რომ ხალხს იოლად მიიმხრობდნენ. თუ აჯანყების წინადღეებში ხას გავრცელებდნენ, რომ მთავრობა გლეხობას ჯარისკაცად სალდათად გაწვევას უპირებს. ამის გამოცდილება არსებობდა წინა წლებში 1828-29 წლებში, როდესაც ელოცოდებული ბუნტი დაიწყო საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, სწორედ იმის გამო, რომ გლეხობას ჯარში გაწვევა დაუპირეს. თავდაზნაურებს იმედი ჰქონდათ, რომ თავიანთ გლეხებს გამოიყვანდნენ და რომ თბილისში დაწყებული ამბოხება მთელ საქართველოს მოედებოდა, მაგრამ საქმე აქამდე არ მისულა. როგორც ცნობილია, 9 დეკემბერს შეთქმულება მისმა ერთ-ერთმა მონაწილემ იასე ფალავანდიშვილმა გასცა. სწრაფად დაიწყო შეთქმულების მონაწილეთა დაპატიმრება. ცნობილია, რომ შეთქმულებს ერთმანეთში პირობა ჰქონდათ დადებული, რომ თუ ჩავარდებოდნენ, არ უნდა გაეცათ ერთმანეთი. თუ გამოცხადდეს ეს ჩვენი საქმე, არ გავტყდეთ. მაგრამ ისე მოხდა, რომ ბევრმა პირობა დაარღვია და ათეულობით თანამოაზრე დაასმინა. სხვათა შორის მამათა თაობის წინააღმდეგ, როდესაც ილია წელდა და ილაშქრებდა, ასეთი რამ წამოაძახა შეთქმულების მონაწილეებს, რომ ფერმი ხდილი ბეზღობაში ერთმანეთს ვეჯიბრებოდით. მიუხედავად იმისა, რომ მეფის დროინდელი თქვათ დაკითხვის წესი დიდად განსხვავდებოდა მეორე გვიანდელი საბჭოურისაგან, ჩეკაში მოხვედრა საშინელება იყო და თქვათ მეფის საგამოძიებო პროცესზე ასეთი სიმძიმე არ ახლდა, მაინც როგორც ჩანს ბევრმა ვერ გაუძლო ანდა მდგომარეობის შემსუბუქების მიზნით ამჯობინა, რომ ეთანამშრომლა ვთქვათ საგამოძიებო სტრუქტურებთან. დაახლოებით 150 გვარია მოხსენიებული საგამოძიებო მასალებში, თუმცა შეთქმულთა ოდენობა გაცილებით მეტი იყო. გამოძიება დიდხანს გაგრძელდა, პატიმრები მთელი ამ ხნის განმავლობაში თბილისში არსებულ სამხედრო ყაზარმებში ყავდათ გამოკეტილი, რის გამოც ეს პერიოდი ჩვენს ისტორიაში ყაზარმობის სახელით აისახა. ცნობილია, რომ ბრადებულები დანაშაულის მიხედვით ჯგუფებად დახვეს და სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცეს. ყველაზე აქტიური
შეთქმულების საქმე 1814 წლის თებერვალში თბილისში გამართულმა სამხედრო სასამართლომ განიხილა. ელიზბარ ერისთავს, ალექსანდრე ორბელიანს, სოლომონ დოდაშვილს, დიმიტრი ერისთავს, ლუარსაბ და ვახტანგ ორბელიანებს, ასევე ზაქარია ჩოლოყაშვილსა და სხვა, სულ 13 კაცს სიკვდილით დასჯა გადაუწყვეტეს. მაგრამ ისე მოხდა, რომ იმპერატორის ნებით ყველა მათგანი შეიწყალეს და სხვადასხვა ვადით გადასახლება აკმარეს. გადასახლებულთა შორის იყო ნაცეღვე ალექსანდრე ჭავჭავაძე, დიმიტრი ყიფიანი, გიორგი ერისთავი, თამარ იულონის ასული, თეკლე ბაგრატიონი და სხვები. პეტერბურგიდან გაასახლეს შეთქმულებასთან დაკავშირებული ოქროპილი და დიმიტრი ბატონიშვილებიც. რით უნდა აიხსნას ცარიზმის ასეთი ლბობიერება შეთქმულების, ასე ვთქვათ, მონაწილეთა მიმართ? აქ ასეთი ამბავია და უნდა ხაზი გაუსვათ, რომ პოლონეთის აჯანყების ჩახშობა და სასტიკმა რეპრესიებმა რუსეთის საიმპერიო რეჟიმს საერთაშორისო მასშტაბით ავტორიტეტი შეურყია. ზეღამ თქვით, რომ რუსეთი ევროპის ჟანდარმად მიიჩნეოდა და ევროპაში ვალდებულება იკისრა, რომ წესრიგს დაამყარებდა, მაგრამ საკუთარ ქვეყანაში გაუჭირდა მას ამ წესრიგის დამყარება. ამიტომ ქვეყნის შიგნით მორიგი სისხლიანი ანგარიშწორება ევროპის პროგრესული საზოგადოებრივი აზრის ახალ გულისხმობას გამოიწვევდა. ცხადია, მეფის მთავრობას ეს დიდად არ აშინებდა, მაგრამ იგი მაინც მოერიდა რეპუტაციის კიდევ ერთხელ შელახვას. მეორე, შეთქმულების გამჟღავნების დროს თვითმყოფელობა განაგრძობდა საავადმყოფო მოქმედებას კავკასიის დასამორჩილებლად. ამ უძნელეს ბრძოლაში ქართველი თავადაზნაურობა ცარიზმისათვის მნიშვნელოვანი დასაყრდენი გახლდათ. ქართველი თავადაზნაურობა იყო სწორედ ის ოფიცერთა ძირითადი ბირთვი, რომელიც ჩრდილოეთ კავკასიაში რუსეთის ჯარის შემადგენლობაში იბრძოდა. ამიტომ ხელისუფლება მოერიდა, მოეჭრა ის ტოტი, რომელზეც იჭდა. დამასთან მთავრობა იმასაც აცნობიერებდა უკვე, რომ შიშველი ძალათობითა და დასჯით ქართველებას ბოლომდე ვერ დაემორჩილებდა. დათმობითა და პატიებით კი თავადაზნაურობას უფრო გაიერთგულებდა. ამიტომაც დაიფარა 1832 წლის შეთქმულების ნამდვილი არსი. იგი არ გამოცხადდა პოლიტიკური ხასიათის გამოსვლად და მხოლოდ რამდენიმე თავადის ბოროტ განზრახვად მოინათლა. მიუხედავად იმისა, რომ შეთქმულება ნაადრევად გამჟღავდა და დასახულ მიზანს ვერ მიაღწია, 1832 წლის მამულის გამოხსნისათვის შეთქმა ჩვენი წარსულის ერთ-ერთი თვალსაჩინო ისტორიული მოვლენაა და მეორე კაფიო ნიშანსვეტია. შეთქმულების მონაწილეებმა დაზლიეს მანამდელი სტიქიურ ამბოხებათა სულისკვეთება. მათ საქართველოს ცალკეულ კუთხეთა ლოკალურ ფარგლებსა და ვიწრო გამოსვლების, ასე ვთქვათ, ცნობიერება გადალახეს და ამაღლდნენ იქამდე, რომ ერთიანი ქართული სახელმწიფო აღედგინათ. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ამ შეთქმულებისათვის და მიუხედავად მარცხისა, სწორედ აი ეს სულისკვეთება, ეს ზოგად ქართული ცნობიერება გახდა ის საფუძველი, რომელიც იმემკვიდრა თევდალეულთა თაობამ და განაახლა ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა. აი ძირითადად ის, თქვაც, მინდოდა აი 32 წლის შეთქმულებასთან დაკავშირებით. მადლობთ ყურადღებისათვის.